რატკმა უნდა ყველა ის ადამიანი რომელმაც ფიზიკურად იძალა და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებზე კანონის სრული პასუხისგებლობით შესაბამისობაში აგებს პასუხს ცერტ ახალგაზდას მოხუთ ალცერტ ტანკისის მკვიდრს თითი არ დაედება თუ დაიჭერენ რომელიმეს დაკითხვით დაკითხონ პრობლემა არ არის თუ დაიჭერენ რომელიმეს ყველანი ჩავდივართ და ჩაუბარდებით ჩვენს რამდენი კაცი უნდა დაიჭირონ 50 100 200 300 ეხლა ესენი ყველანი ამბობენ ჩვენ ერთად ჩავალთო მაშინ ყველას გვაქვს იქ რაღაცა დანაშაული და ყველა დაგვიჭირონ ყველა დაგკითხონ არ გამოვა ძალიან ასე ვთქვათ მასშტაბური რამეა ეს რაღაცა სხვანაირი მიდგომა უნდა ამ საკითხს არ არსებობს მე მგონი ახალგაზრდა რომ ან ქვა არაეღო ან რაღაცა ან ჯოხი ხელში არაეღო თუ დაიწყებს ამ დაჭერებს მაშინ უნდა მოხდეს გენოციდი ქისტებისა რა 90% ახალგაზრდა თუ ციხეში წავა ეს უკვე გენოციდის ტოლფასია მე მგონი ოცდაერთ აპრილს დილის 9 საათზე გავიგერო მძიბახევში ტრაქტორმა განაახლა ჰესის სამშენებლო სამუშაოები თუმცა ტრაქტორს უკვე მუშაობა დილის 7 საათზე ჰქონდა განაახლებული იქ ად მოსახლეობას მობილიზება უკვე დაწყებული ჰქონდა ადგილზე მობილიზებული იყო ასევე პოლიციაც და სპეციალური დანიშნულების რაზმს და ცენტრალური გზა გადაკეტილი ჰქონდათ ხალხმა მობილიზება დაიწყო და როდესაც უკვე მოგროვდა ხალხი მივიდა პოლიციასთან სადაც მათ სოციალური ბარიერი ჰქონდათ გაკეთებული იქ თავიდან მოხდა შელაპარაკება ხალხს უნდოდა რომ ადგილზე მისულიყო სადაც ტრაქტორი მუშაობდა და იქ გაეგრძელებინათ თავიანთი პროტესტი თუმცა ამის საშუალებას არ აძლევდა მათ პოლიცია გააჩერეთ ტრაქტორი გენი ჭირიმეთ ყელის წევით ვეხოცებოდით ორი ადამიანი ვის აი საბანაძეს მინისტრის მოადგილეს თქვენი ჭირიმეთ გააჩერეთ ტრაქტორი გაიყვანეთ ეს დიდძალი ხალხი აქედან ძალოვნები აქ არ მოხდება სიტუაცია თუდად შემოტრიალდება არა და ყური არ დაგიგდო არ მიგვიშავ ტრაქტორამდე და აქედან დაიწყო ეს დაპირისპირებაც ხელჩართული ერთმანეთთან დაპირისპირება თავიდან სპეცრაზმი ხელკეტების გამოყენებით ცდილობდა ადგილობრივების შეჩერებას ადგილობრივების მხრიდანაც საპასუხო თქვების სროლა იყო ასევე როდესაც მეორე უკვე ეს ცოცხალი ბარიერი უკვე გაარღვია მოსახლეობამ და დაიძრა ადგილისკენ მეორე ბარი აქეთ ჰქონდა კიდევ ცალკე ბარიერი გაკეთებული სპეცრაზმს და იქიდან დაიწყო რეზინის ტყვიების და ტყვიების სროლა და ცრემსადენი გაზის გაშვება რამაც კიდევ უფრო დაძაბა სიტუაცია. ყვა იხმარა და გაგზავნა თელავში. მინისტრები არიანო და თქვენ გელოდებიან თუ თქვენი ხალხი გააჩერეთო, ჩვენს ტრაქტორი გავაჩერეთო და სიწყნარე იქნებაო. ამასობაში მოგვატყვა გაგზავნა იქა. გაგზავნა და რა მინისტრები ჯერმოსულებიც არიყვნენ, გზაში კოლონა შეხვდა, დამატებითი ძალები გამოიძახეს თურმე და იმ ძალებს ელოდებოდნენ იქა, ადგილზე მისვლას, სანამ მეორე იერიში რომ მიეტანათ ხალხზე. დაურეკეთ უფროსო თქვენი ჭირიო მინისტრო დაურეკეთ თქვენი ჭირიმე გამოიყვანეთ ეს დამატებით ძალებს ნუ მიიყვანეთ იქ ჩვენი თხოვნა უფრო არ დაიძაბო სიტუაცია მაგრამ ნუ გეშინიათ არაფერი მოხდებაო და ადგილობრივების მხრიდან პროტესტი იყო ისინი ვერ ხედავდნენ ამის საჭიროებას თუ რატომ დასჭირდა დამატებით სპეცრაზმი და პოლიცია ამიტომ ადგილზე ძალიან გამწვავდა სიტუაცია მოსახლეობის მხრიდანაც პროტესტი იყო და აქედან დაიწყო უკვე დაპირისპირება ამ ახალად გამოჩენილი კოლონის მიმართ. იმ დღეს ხო შევთანხმდით. შევთანხმდით იმაზე რომ ასე ვთქვათ 90% მოსახლეობის თუ არ იქნება თანახმა, არ ავაშენებთ. ეს რომ თელავშივე მომხდარიყო. ესეთი საუბარი რომ ყოფილიყო და ის არ გამოეგზავნათ. უბრალოდ ძალიან ჩვეულებრივად დაიშლებოდნენ, როგორც ბირკიან ძიბახებში შეთანხმების შემდეგ დაიშალნენ, ხო? დარწმუნებული ვარ უბრალოდ არ მგონია. ისინი რომ ახალი ძალები რო არ ამოიყვანათ, უფრო მშვიდობიანი იქნებოდა ჩვენი ასე ვთქვათ დაშლა. ჩვენ ქისტები ერთი ბეწონი ვართ და ამდენი სპეცნას რა უნდა და უფროსი არ ახყავდათ მაგათ. რატო არ უთხრა ერთმა უფროსმა, ერთი ბეწო ხალხია, არაკრცხვენიათ. არაკრცხვენიათ სად მივდივართ?
Raga, akamse, Jimeps, Sadis, da, Swagan, Hori, Bevri, Adgili. Ich amson, Magat, Jimebi. Hora, die Satiro. Hora, die Satiro, Ak, Magessis, Ascheneba. Hora, die Satiro, Dato, Zalat, Schwert. Problem, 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 Tu am erst gestern da mal gebeten, da wir die Tage bei der ganzen Tage was kein Social ist, dann so das Kopfleid, schön sagen. Kleiner Zakartolo zum Beispiel, sauber. Rechtlosi, a ganzen Tage bei der, kann ich gesi. Ori gesi guck, ramlen, otsit elia ganzen Tage buli war, ho? Aber auch schon deba ganzen Tage. Rotsa modian, kann ich. Checkout, uchutzesi, kann ich. X was arusheme, laparakume zalke. Halkis interes aritzal. Halsunda shake it. Arabistin, Arabist, Titon, Ila Parakes, Titon, Geist of Rest, Robert Smigas, Tumrebis, Geist of Rest, Titon, Ila Parakin, Titon, Archigadatres, Olape. Danke, Mokta, Sota, Vinz Verga, Gesustat, Makopulu, Sota Kirkargat, Makopulu, Hostakaushis, Mushaubisa, Maramechlechen, Sheljerdit, Davila Paraket. Da echla se quella setantna imazuro ara akhnishneloba rotsa kheobas ekhobas sakme kheobis ketildreobas ik quella ertni vart ughtsis saptos salapistebits traditsionalistebits su quella daudgivt ertad da es asets ikneba a ukve ak araris ik vin ik dgas vin sadgas ak dgas ertiani pozitsia rom es ariqo sori da ambos chven ver moitmet მე ყოველთვის შეიძლება აღვნიშნავს რომ ბანკის ხეობაში ჩადებული მეთქენელი მოქმედების ბომბი და როცა უნდათ ამოქმედებენ მეთქი და აი ეს რომ ხდება მაგალითად 2003 წლის ბაუს ახალგაზრდები რო დაწვეს მერე ლოპოტო მერე თემირლანი მაჩალიკაშვილი ოჯახში რო შეცვიდნენ რა ქვია ბავშვი მოკლეს და მერე შობლებზე ასე რო ძალადობდნენ ეს ყველაფერი ხო ხო ცუდად მოქმედებს ხო ხალხის მეცერება ასე ადვილად არ იკარგება ეს ჯდება ასეთი რამეები ასეთი სტერიოტიპები და ის როცა იქნება ამოხეთხავს ხოლმე